ყოველთვის ჩდება კითხვები, როდესაც რეკა სასტრაფოში რო გამოიძახო, რატო გისვავენ ამდენ შეკითხვას, ზოგს აღიზიანებს კიდევაც. მოკლედ, ნახოთ ახლა, ხო? როცა გგონია რომ ყველა წამს მნიშვნელობა და ამ დროს იკითხოთ გისვენ, მაგრამ აი ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაგზავნოთ საუბარი მანამდე კი ნახოთ ქეთი ილურიძის სიუჟეტი როგორ რეაგირებს ჩვენი საზოგადოება აი ამ კითხვებზე. ერთი-ერთი ორი გისმენთ რამე სამოცი საჭირო როგორ დახმარება. ქვეყნის ნებისმიერი წერტილიდან ყველა გადაუდებელი ზარი აქ, მფრინავი თეფშის ფორმის შენობაში, ერთ სივრცეში ხვდება. და აქ შესვლისთანავე ხვდებით, რომ წამები გადამწყვეტია. ყველა აცნობიერებს, რომ არ აქვს შეცდომის უფლება და თითეული წამი უდიდესი პასუხისმგებლობითაა გაჯერებული. დიახ, ქალბატონო, რამის სამართლია შეჯახება? შესაძლოა კარიდაზე ახალების დროს და ინფორმაცია. ბევრი კამერა, ბევრი ტელეფონი, მუდმივი ინფორმაცია, რომელსაც სწრაფად გადამუშავება სჭირდება და რეჟიმი 24/7-ზე. ყველა ტიპის საჭიროებისთვის სამი ციფრი არსებობს. 112 გისმენთ რამის სამართლზე საჭიროება დახმარება. დანის რაიონში რამის სამართლზე ახანძარი. ნომერი 112 გისმენთ არის ის პირველი სიტყვები, რომელიც ესმის გადაუდებელ სიტუაციაში მყოფ მოქალაქეს. საჭიროების შემთხვევაში ამავე ნომერზე დაგეკავშირდება. ამის შემდგომ ოპერატორი პირველ რიგში ეკითხება მისამართს. შემდგომ იწყებს გამოკითხვას შემთხვევის შესახებ. რა ეწოხა? წამულები არიან, მგონი გაზი, დედაშვილი გახორდეს. ხანძარია, გახოთები პატრული გამო. სად რომ ქალაქში ბრძანდებით? ინფორმაცია პროგრამის საშუალებით პარალელურად სამ საგანგებო სამსახურს გადაეცემა: სამედიცინო ცენტრს, პოლიციას და სახანძრო სამშვიდობო სამსახურს. სწორედ ამ პროგრამის საშუალებით ხედავს დისპეჩერი ოპერატორის მიერ მიწოდებულ ინფორმაციას და ქვეყნის მთელი მასშტაბით იმ ლოკაციისგან იწყებენ გადაადგილებას, რომელსაც მოქალაქე 112-ს გარნახობს. მისამართი გადავეცი დავატებით კეთილდღეობას. მალე მოვა შესაბამის სამსახური. ამ ნომერზე მოხდება თქვენთან დაკავშირება საჭირო შემთხვევაში. ხოლოდ ამის შემდეგ იწყება უკვე დამატებითი კითხვები, რადგან ასე შემთხვევის შესახებ ამომწურავი ინფორმაცია მიეწოდება იმ სამსახურებს, რომლებიც მოქალაქეების დასახმარებლად უკვე გზაში არიან. თავარი არის, რომ ოპერატორთან კომუნიკაცია იყოს ეფექტური. გულისხმობ იმას, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ იმ ემოციას, რომელიც თითოეულ მოქალაქეს აქვს კრიზისულ სიტუაციაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ოპერატორისათვის სწორი ინფორმაციის მიწოდება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიყოთ ყოველთვის მზად ამ ინციდენტთან დაკავშირებით გქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია, რათა დროულად და მყისიერად გაუწიოთ თითოეულ მოქალაქეს შესაბამისი დახმარება. მუშაობა ემოციურად ხშირად რთულია, თუმცა როცა საქმე ადამიანის სიცოცხლეს და უსაფრთხოებას ეხება, ემოციების დრო არ რჩება. დღეში საშუალოდ 14000 შეტყობინება, ანუ ყოველ 6 წამში ერთი ზარი შედის. სწორედ 112-ის ოპერატორები წარმოადგენენ ერთადერთ დამაკავშირებელ ხიდს ყველაზე მძიმე წუთებში მყოფ ადამიანებსა და საგანგებო სამსახურებს შორის. რა ხდება ბატონო, მომეწოდეთ ინფორმაცია. ბოი სამლე ხალხი იყოცებია. დრო დაანახოს რა, იგი პატრული გამომდგა. 112-ის ოპერატორებს ხშირად არ უმართლებთ და ზოგჯერ ინფორმაცია რთულად მოსაპოვებელია და მათ პროფესიონალიზმზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. თუ ადამიანებს სპეციალური დახმარება სჭირდება, ცენტრში ადაპტირებული სერვისიც მუშაობს. ბოლო ერთი წელია ცენტრში ამოქმედებულია ინციდენტის ტიპებისა და საქმის პრიორიტეტების განსაზღვრელი ამერიკული პროგრამა, რომლის დახმარებითაც ოპერატორს ზარის მიღების პროცესში შესაბამის ინსტრუქციებზე დარწმუნებით საშუალება აქვს მოქალაქეს გაუწიოს კონსულტაცია. მისეს სწორი და დროული მითითებები ადგილზე ეკიპაჟის მისვლამდე. ამ პროგრამის დახმარებით მინიმუმამდე მცირდება შეცდომის ალბათობა და იზრდება პრობლემათა მართვის ხარისხი. ეს კითხვები გვეხმარება ბოლოს განსაზღვროს სწორი კონსულტაცია, თუ რა რჩევები უნდა გაიცეს კონკრეტულ სიტუაციაში. თვითონ პროგრამას აქვს გაწერილი ეს შაბლონად კონსულტაციები, რომელიც ყველა შემთხვევისათვის არის ინდივიდუალური. დროს ყველაზე დიდი ფასი აქვს და ის ხშირ შემთხვევაში ადამიანების სიცოცხლით იზომება. ინფორმაციის სწრაფად მისაღება და რეაგირების მოსახდენად ორი რამ არის საჭირო: ოპერატორის პროფესიონალიზმი და საჭირო პასუხები მოქალაქეების მხრიდან. I am
თემაზე ვაგრძელებთ საუბარს ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად, ლიკა ალადაშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის ანალიზისა და პროექტების მართვის სამსახურის ხელმძღვანელი. ლიკა, დიდი მადლობა, რომ მოგესალმებით. მოგესალმებით. იცი, მეც მაქვს ხოლმე ეს პროტესტი არა, მაგრამ გაურკვევლობა, რომ ჯერ რომ რეკავ, ესე იგი რაღაცა პრობლემაა, იბნევი, ვერ კრიფავ ამ იმას, რა ქვია. გაჩვენება საუკუნეთის. ხო, დრო გეწელება. აი, მოდი კიდევ ერთხელ რომ გარკვევით უთხრათ ჩვენს მოყვებულს, რატო არის ამდენი კითხვის დასმა აუცილებელი და რო ის დროს არ კარგავს და ამ დროს უკვე გამოსულია ჯგუფი და გზაში აწევს ოპერატორი. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს. რა ხდება, როცა ვრეკავთ 112-ზე? 112 გისმენთ, არის ის პირველი სიტყვები, რომელიც გესმის და შემდეგ უკვე იწყება მისამართის გამოკითხვა და მისამართის გამოკითხვის შემდგომ და როცა ვიგებთ, რა პრობლემა აქვს მოქალაქეს, ეს ინფორმაცია უკვე ავტომატურად და პროგრამულად გადაეცემა შესაბამის საგანგებო სამსახურებს. ხოლო შემდეგ ის დამატებითი ინფორმაცია, რასაც ჩვენი ოპერატორები აგროვებენ, არის იმისთვის, რომ ადგილზე გასულ ბრიგადა ეკიპაჟს ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია. მე მესმის და სრულად ვიაზრებ იმას, რომ გადაუდებელ სიტუაციაში ემოციური ფონი მაღალია და ხშირა ჩვენს ეთერში იყო გადაუდებელი სიტუაცია და იმართლა რაღაცა ყველა აღელვებული წამები როა გადამწყვეტი და ის კითხვები უფრო დღეს გაგიზიანებს ხოლმე, მესმის ეს. ინფორმაცია შეიძლება იყოს, რომ მისამართი უნდა ვთქვათ, მდგომარეობა დაზარალებულის თუ რა მოქმე, მაგრამ თქვენი სახელი გითხარით, აი ამით რო იწყებენ, აი რა გადამწყვეტი ახლა ჩემი სახელი, მე მარიკა მქვია, ეკა მქვია, ნიკოლოზი, თუ აი რა მნიშვნელობა აქვს ამაზე? მართლა ძალიან ბრაზდება ყველა და მეც შეგა ბრაზდება. პირველ რიგში ჩვენ ვკითხოთ მისამართს. მისამართის შემდგომ უკვე გადავდივართ რა შემთხვევაა. ეს ინფორმაცია მოვაგროვეთ, პროგრამულად გადაეცა საგანგებო სამსახურებს, ისინი იწყებენ მომზადებას და თქვენთან მისამართზე გამოსვას. ხოლო სახელი გვარი, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ შემდეგ ეს ინფორმაცია თუნდაც საგამოძიებო სამსახურებს ჭირდებათ, ხო? ჩვენ ხო მარტო სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოსაძახებლად არ ეკავთ. თუნდაც ის ამ ნომერზე შევძლებთ ისე დაკავშირებას, იმიტომ რომ ეს უკუკავშირიც ძალიან აუცილებელია და ჭირდება ხოლმე ბრიგადა ეკიპაჟი. ბაშებს ასევე ასაკებია და მეორე მიდიხარ და შეიძლება ადგილზე მივიდეთ და საერთოდ არ დახვდეს ის სიტუაცია. თუნდაც ასაკი, ასაკს ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს გარკვეულ შემთხვევებში. ან რაიმე ქრონიკული დაავადება თუ აქვს, ან ამ ინფორმაციას ვაგროვებთ შემდგომ და ეს უკვე პარალელურ რეჟიმში გზაში მყოფ ბრიგადა ეკიპაჟს გადაეცემა. ხშირად მოქალაქეები ფიქრობენ, რომ ჩვენ სანამ მათთან საუბარს არ დავასრულებთ, ეს ინფორმაცია არ არის გადაცემული, მაგრამ აი სრული პასუხისგებლობით მინდა განვაცხადო, რომ როგორც კი გვეუბნებით მისამართს, პრობლემას პირდაპირ გადაეცემა. ეს დიალოგი რომ მიმდინარეობს რეალურად იმ დროს თქვენ იმ დროს ეს ყველაფერი გადაეცემა პროგრამულად. ჩვენ არ გვჭირდება მოვჩეთ თქვენთან საუბარს და შემდეგ მათ დავუკავშირდეთ. ყველაფერი ხდება პროგრამულად და ავტომატურად წამებში. და გააზრებული გვაქვს ეს, რომ გადაუდებელ სიტუაციებში მართლა წამები არის გადამწყვეტი და ყველა ჩვენ ოპერატორს გააზრებული აქვს ეს და ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ ითანამშრომლოთ ოპერატორთან. ეს ინფორმაცია არის იმისთვის, რომ ჩვენ უფრო ეფექტურად დაგეხმაროთ და ადგილზე მოსულ ბრიგადა ეკიპაჟს ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია და უფრო მომზადებულები მოვიდეთ თქვენამდე. ასევე გვაქვს ამერიკული პროგრამა, მისაუბრია ამ გადაცემაში ამ პროგრამის შესახებ, რომელსაც აქვს თავისი ინსტრუქციები, პირველი გადაუდებელი დახმარების ინსტრუქციები. ანუ ოპერატორ აუცილებელია მოქალაქე დარჩეს ხაზზე, რომ კონკრეტულ შემთხვევაში შემდეგ გავცეთ ის პირველი გადაუდებელი დახმარების ინსტრუქციები, რომელიც ძალიან აუცილებელია, რომ სანამ ბრიგადა მოვა, ჩვენ გავუწიოთ გადაუდებელ სიტუაციაში მყოფ მოქალაქეს. ამიტომ მე მესმის, რომ ის წამებიც კი ხანდახან წუთებად და საათებად გვეჩვენება, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ინფორმაცია გადაცემულია და შეგიძლიათ დარჩეთ ჩვენთან ხაზზე, ითანამშრომლოთ და უფრო ინფორმაციულად მოვლენ თქვენამდე შესაბამისი საგანგებო სამსახურები. და ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა გითხრათ ალბათ ჩვენ საზოგადოებას, რომ აი ბავშვები ხანდახან მოზრდილებით, როცა მაიმუნობენ სხვას ვერაფერს და რომ იძახებენ და სინამდვილეში არაფერი არ არის. ხალხო, აი იმ წუთებში შეიძლება ვიღაცის სიცოცხლის წამებზე ეკიდოს და იმიტომ რომ თქვენ რაღაცა ცრუ გამოცხადებას აკეთებთ, ვიღაცა ამის გამო გარდაიცვალოს. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ, რომ თქვენი ეთერის საშუალებით შევძელი ამეხსნა რა ხდება, როცა 112-ზე ვრეკავთ და ფიქრობ
გავიაზრეთ იმას, რომ ჩვენ ამდვილად ოპერატიულად გადავცემთ ინფორმაციას დარჩით შემდეგ ხაზე ითანამშრომლოთ ჩვენთან და უფრო ეფექტურად მიიღებთ შესაბამის დახმარებას და თუ გვაქვს ერთი წუთით დრო შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანია რომელიც რეგიონებში ტარდება ემეგობრე პოლიციას გრძელდება და შეგატყობინებთ რამდენიმე დღეში რომელ ქალაქში შეგიძლიათ წარმატებებს მადლობა სრულდება უკვე დღის პირველი საათი რაც ნიშნავს იმას რომ ქრონიკის სტუდია